უკვე ჩათავდა სოფლად რთველი და ყურძლის კრება. აზავებული შემოდგომა ბეღლებს ჩაბარდა, სტუმრებისათვის ლავაშებით დახურეს სეფა და გულბათი ჭავჭავაძე დასვეს თამამად. სრეს უმოწყალოდ ღვინოები ცეცხლის მქვეველი, მერიქიფებს აღარ შერჩათ ხელში ქვევრები და როცა სუფრას აღარ შერჩა ერთი კაციცა, როცა ლავაშით დახურული სეფაც დაიქცა, მაშინ დაიმსხრა სასმურები დადაელია, მაშინ გულბა ჭავჭავაძე გადაიერია. გადაიერია როგორც ერდრო შედანჭილაძე და იერიში მიიტანა წვრილ ჭინჭილას. კაცი მშობილო არ, ეს ცხოვრება დამილევია და გაბმულ სმაში ჭინჭილით არ დამილევია. ბატონიშვილო, ეს ჭინჭილა გადახრჩათ მარტო. ღვინით შეავსეთ და მიერთვით ჭინჭილა ბატონს. შეპორტმანებიც ნახევარიც არ დაეცალა, წენით წარმოსთქვა ეს ოხერი რომ არ გათავდა. წაიბორძიგა, წაიფორხილ, წაიბანცალა და ნაცოხნარით გაბერილი როგორც კამეჩი, აზრდა კარგული გაიშხვარდა შუა კამეჩში. ჭერი შეიძრა, იატაკმაც გაიჭრიჭინა, თაიგულივით ხელში შერჩა ჭრელი ჭინჭი. გაჩაღებოდა მაღვალაკი თვალი კახურში და სუფრის ბოლოს ხიტხიტებდა მთრალი ბახუსი თითქოს იტყოდა: მასპინძელო, ეს რა კაცია? ქვევრებსან თავდა და ჭინჭილამ დიდ წაღწია.